გამარჯობათ მეგობრებო. გავაგრძელოთ დოკერის საბაზისო ვიდეო კურსის თემები და ამ გაკვეთილში მოდით ერთგვარად დავაჯამოთ ის ცოდნა, რაც აქამდე გავიარეთ. Ამ გაკვეთილში მე მინდა გაჩვენოთ მარტივ მაგალითზე WordPress-ის content management სისტემის აწყობა Docker კონტეინერების გამოყენებით. Და აქვე უნდა ვთქვათ, რომ ეს საკმაოდ პოპულარული CMS-ია, ასე ვთქვათ, ვინც არიცით, ნახეთ ინტერნეტში დამოუკიდებლად, მაგრამ სავარაუდოდ გაგიათ WordPress-ი რა არის და ესე იგი, როგორ ავაწყოთ ის Docker-ების გამოყენებით. Ჩვენ დაგვჭირდება თვითონ WordPress-ი, რა თქმა უნდა, ასევე ჩვენ დაგვჭირდება მონაცემთა ბაზა, MariaDB მაგალითად, ან MySQL-ი, ხო, საუბრები საკმარისია, ან სხვა შეიძლება. Და ყველაფერი ეს Compose კონსტრუქციის, Compose ინსტრუმენტის გამოყენებით როგორ შეიძლება ავაწყოთ. Მოდით ვნახოთ პრაქტიკას. Ესე იგი, ჩვენ, ну, პირველ რიგში რა დაგვჭირდება? Პირველ რიგში დაგვჭირდება პროექტივით გავაკეთოთ და WordPress project თქვა და ფერაც გაგიხარდებათ ის დაარქვით. Მე შევალ Visual Studio Code-ში. Visual Studio Code-ში გავაკეთებ ამ ყველაფერს და გავხსნი ამ პროექტს, რომელიც ამ წუთას გავაკეთე. WordPress project აგერ არის, ძალიან კარგი. ჯერჯერ მასში არაფერი არ არის, ერთხელ შევქმნით ჩვენ ფაილებს და გავაკეთებ ყველაფერს ისე, რაც საჭიროა. კიდევ რა გეკეთა? Ну, Docker desktop-ი სასურველია გაშვებული კონდეს, ხო? Windows-ზე თუ მუშაობდა, ну, Linux-ზე შესაბამისად და პირველი რაც მე მინდა, უბრალოდ შევქმნი compose YAML files, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ ამ ამოცანებისთვის, ამ პროექტისთვის აბსოლუტურად საკმარისი იქნება. მოდით გავაკეთოთ ეს YAML file. Მე დავარქვი მას compose პირდაპირ, ასეც შეიძლება YAML გაფართოვები და პირდაპირ გავწეროთ დირექტივები. Პირდაპირ შეგვიძლია გავწეროთ დირექტივები. Ну, default-ად YAML ფაილი მესამე ახალ ვერსიას გულისხმობს, მესამე ვერსიას. ამიტომ მე შემიძლია აქვე პირდაპირ დავიწყო სერვისების გაწერა და დავწეროთ რა სერვისები გვინდა. პირველი სერვისი, რაც აუცილებლად გვინდა, არის მონაცემთა ბაზა. ამიტომ წერთ ჯერ services. Console-ს services და მონაცემთა ბაზას დავარქვათ MyDB ვთქვათ. თქვენ რაც გაგიხარდებათ, ისე შეგიძლია დაარქვათ. თავარია მე სწორად მივმართოთ მას, რომ ამუშავდეს ეს ყველაფერი. შემდეგ ჩვენ გვინდა image-ი, მონაცემთა ბაზა მე ლოკალურად ახლა არ მაქვს, აქ დაბილდვა არ მაწყობს, მე მიმჭირდება ამ ბაზისთვის image-ი და პირდაპირ წერ, ესე იგი, ამას Docker Hub-დან წამოიღებს. ბევრი ვარიანტია, მე პირდაპირ ახლა მაგალითიდან ავიღებ. ერთ-ერთი არის ასეთი MariaDB, კლონი არის MySQL-ის, ასევე უფასოა, შეგიძლიათ MySQL-იც შეუძლებელი გამოიყენოთ შესაბამისი ვერსიით. არანაირი პრობლემა არ აქვს, შეიძლება MariaDB-ის გამოყენებაც. ესე იგი, ეს image იქნება ჩამოწერილი ამ compose ფაილის გაშვების შემდეგ, დაინსტალირებული და მოკლედ ნახავთ ხოლმე ამას ყველაფერს. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა ესეთი ბრძანება, რომელიც დაგვეხმარება ბაზაში აუთენტიფიკაციის გავლაზე. Ну, უზერებმა აუთენტიფიკაცია რო გაიარონ თავისი ღეშირებით, ну, რას ნიშნავს ეს უფრო ზუსტად ნახეთ ამ შემთხვევაში, ხო, ძალიან ჩაზიკვლად ამაზე არღეთ, საჭიროა ეს აუცილებელია, რომ მოკლედ აუთენტიფიკაცია მოახდინოს უზერებმა ამ ბაზაში. ეს არის და ვალიდაცია გაიარონ. ესე იგი, შემდეგ ჩვენ დაგვჭირდება საცავიც გვინდა, საცავებზე ჩვენ ერთ-ერთ გაკვეთილზე გვქონდა საუბარი, გადაკეთეთ, ну, აი აქ როგორ გეთქვით, volumes და volumes-ში ის სახით უნდა მიაწოდოთ, ну, მაგალითად mydb data თქვათ, დავარქვათ და ეს უნდა იყოს მიმული თვითონ კონტეინერში ვიყერ var lib MySQL. ვინაიდან MariaDB კლონი არის ფაქტიურად MySQL-ის, ამიტომ არ გაიგვირდეთ აქ MySQL-ი რო გაჩნდა, გაფორკილია, განშტოება MySQL-ის ფაქტიურად ეს ვერსია, ხო? ეს იქნება ჩვენ მხარეს, ჰოსტის მხარეს, ეს იქნება კონტეინერში და საჭიროა, ამიტომ რომ, ну, შევინახოთ, ხო, data და გათიშვა ჩართვის შემდეგ არ დაიკარგოს, ხო, ეს მონაცემები. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა თუ
გაჩერდა კონტეინერი და რაღაც პრობლემა შეიქმნა, ჩვენ გვინდა ეს კონტეინერი ყოველთვის რესტარტებოდეს. ამაზეც მე წინა კაპიტულში ვისაუბრე, რესტარტ, ამიტომ რესტარტ პარამეტრს მე წერ always. ყოველთვის ჩაციკლული იყოს და დარესტარტდეს. გარდა ამისა, ჩვენ გვჭირდება environment ცვლადები, environment გარემოს ცვლადები. Da, care mă sluate pe iar și s-a fi mă sluate bolii și gărse ne trom i-am urpali și siebi se țină tiitit ca ni s-a zvăba sie și chide ca să avem niște lopis combinații te se ghe nu rapai levi da da ce de MySQL root password cu a ta este sluati da cu a ti hos sam ანუ any password ეს any password MySQL-ის root-ის პაროლი root-ის ანუ თავარი super user-ის ასე ვთქვათ MySQL-ისთვის პაროლი. Შემდეგ ცვლადი დაგჭირდება კიდევ ეს კონსტრუქცია აუცილებელია უბრალოდ ეს რო არ გავაკეთოთ connect-ი ვერ მოხდება ბაზასთან და ნუ ეს ასაცყობია და ეს ყველაფერი წერია დოკუმენტაციაში მე არ ვიგონებ ახლა რენდომად ამას ამიტომ documentația și acțiunile, rogur ca o chetută a storii ați scopa. Titeul bază star mușa obisa să compus file și gain să și exilia am documentația să gaiți noti ghe un ebien ra, sula de bici de ra, parole via user ebida ta să șem. Și am de ca exact MySQL database, Python baza, bazi saheli, icosul magalitat WordPress, მაცხობს ეს ბაზა ესეთი სახელით იყოს. შემდეგ MySQL user-ი, რომელიც ამ ბაზასთან იმუშავებს, თქვათ, იყოს WordPress user, თქვათ. თუნდაც ან VP user, ესეც შეიძლება. VP user. Da, kide ertit sladi MySQL password. Titon paroli am bazistvis, am useris paroli, moklet ro vtkvat. Ano es root paroli sul sva ramia, ak ari am useris paroli MySQL password vtkvat da davadot rame, ra vitsi, my password vtkvat, aise ipos. Nu, ra tkonda aset paroles nu adet realur proektebshi upro rtulebi da, tko. Კარგი, environment where ცვლადები ჩვენ განსაზღვრეთ, დაგვეხმარება ისინი და კიდევ გვინდა ბაზის სერვისისთვის გახსნათ პორტები. პორტების გახსნა, ესე იგი, წარმოებს expose ბრძანებით და default პორტი MySQL-ისთვის, MariaDB-ისთვის არის 33.06. კიდევ შეიძლება იყოს 33.060, ესეთი. Ну, default-ად გავხსენით ეს პორტები შემოსვლაზე, ანუ რო წამოვიდეს request ესე იგი შემოატარებს ამ პორტებზე ეს სერვისი. ეს რა შეეხებოდა ბაზის სერვის, ნახეთ, აი ესეთი კონფიგურაცია არის და დადგა დრო უშუალოდ WordPress-ის სერვისზე ვისაუბროთ. პირდაპირ დავარქვათ WordPress ჩვენ სერვის, შეგიძლიათ სხვა რამე დაარქვათ, არ არის პრობლემა. Და WordPress-ის არ ვაქმე ლოკალურად, ამიტომ მე მჭირდება image-ის ავტომატური ჩამოწერა და WordPress latest იყოს ბოლო ახალი ვერსია რაც არის, უახლეს ვერსია. ჩამოწეროს და გაშალოს, მოკლედ რო ვთქვათ. გარდა ამისა, ჩვენ საიტზე ახლა რაღაც ვლილებები რო შევიტანოთ, ხო, ფაილებში და რაღაც კომპონენტები რო დააპდეითოთ, ჩვენ გვინდა ასევე საცავი, ხო, რო შევინახოთ ეს ვლილებები, ამიტომ volumes გვინდა და უთითებთ აკაც mappings ვაკეთებთ, მოკლედ რო ვთქვათ, my vp data ვთქვათ. პირობითად ასე დავარქვით და შიგნით კონტეინერთან იქნება ეს დამეფილი, ასე ვთქვათ. შემდეგ საკახალდეს თან var html ბოდიში var 3w html, ეს როგორც წესი default გზა არის, ხო? აი მანდ. ესე იგი კონტეინერში აი ამ მისამართზე იქნება დამეფილი ეს gar host-ის საკახალდე. ოკეი, გავაგრძელოთ. Მაგას გაჩვენეთ მე კიდე ცოტა მოგვიანებით. პორტების გახსნა გვინდა, უღონ აქ საუბარია პორტების გარედან რაღაცნაირად ხო უნდა მივაგნოთ ახლა ჩვენ სამ სერვისს და აქ მე მაგალითად გარე სერვისი 80-80-ის სიტყვაზე იყოს დამეფილი 80.
შეგინეთ კონტეინერის პორტთან. პორტებზეც მე ერთ-ერთ წინაგაკვეთილზე ვისაუბრე შესამისად, ესე იგი, რომ მივმართოთ local host-ი 80-80 პორტით, უნდა გადამისროლოს კონტეინერის მე-80-ე პორტზე და ნუ დავინახავთ ესეთ უკვე კონტეინერში და WordPress სერვის მაგალითად. ასევე restart-ი გვინდა always. ყოველთვის და restart-ეს თუ რაიმე მოხდა და გაჩერდა კონტეინერი და აკაც გვჭირდება ჩვენ environment ცვლადები. გარემოს ცვლადები უნდა იყოს ახლა შესაბამის MySQL-ის MariaDB-ის ცვლადებთან შესაბამისობაში, ამ თქვა მინდა და პირველი რაც გვინდა ჩვენ გვინდა WordPress ცვლად დავარქვათ, WordPress DB host ვთქვა და ესეთი ცვლადი რომელიც განსაზღვრავს სად არის საერთოდ ეს ბაზა. სადიბოს, ანუ ჰოსტი ამ ბაზის სად არის ამ სერვისი და აგერ არის, აი ეს ხო დავარქვით MyDB, ანუ ეს ისე აწყობილი უკვე ახალ ვერსიაში ამში, რომ პირდაპირ DNS-ებით შეგვიძლია ასე მივუმართოთ ხელებით და წინა ერთ-ერთ გაკვეთილზე ვისაუბრე. ანუ პირდაპირ აგერ უთითებთ, რომ აგერ არის ბაზა, აგერ არის ეს სერვისი, ამას მიაკითხე. კარგი, ჰოსტი როდესაც ვიცით, შემდეგ უკვე იწყება სხვა ცვლადების მიწოდება WordPress კვეტატირე DB user. ამ ბაზისთვის რა user-ი და გამოვიყენოთ და MySQL აი ამ user-ზეა მოკლედ საუბარი. ავიღოთ, ჩავაგდოთ, აი ეს user-ი მაქვს მე გამოყენებული ამ ბაზისთვის. გავაგრძელოთ. მანდ უკვე მზათი უნდა იყოს ეს user-ი და ესე იგი ამ სერვისში არის გამზადებული ხო წინასწარ ეს user-ი. კიდევ რა გვინდა კიდევ? გვინდა პაროლი ხო? Set WordPress DB password. Paroli საუბარია აი ამ პაროლზე. ამ პაროლზე. პირდაპირ ჩავაგდეთ და კიდე ერთი პარამეტრი, უშუალოდ ბაზის დასახელება. ანუ დავწერთა ესეთ WordPress DB კვედატირე name. ბაზის დასახელება საუბარია აი ამ ბაზის სახელზე. ანუ არა აურიოთ, ესე იგი ჰოსტი არის მისამართი. სად არის საერთოდ ეს ბაზები სად ინახება? აი MyDB სერვისში ინახება ეგერ გავწერე და ბაზის სახელი არის ამ სერვისზე რომ მივედით, ამ მისამართზე რომ მივედი, რა ბაზას დაუკონექტებ, ხო? ბაზები შეიძლება ბევრი იყოს ამ ჰოსტზე. აქ არა საუბრობ ერთი ბაზა იყოს, ხო? შეიძლება ბევრი იყოს. ერთ-ერთია WordPress ქვია, ხო? და აი მასთან ვკონექტდებით, მასთან ვცდილობთ კავშირის დამყარებას ამ user-ით, ამ პაროლით, რომელიც წინასწარ გავსავლეთ. ანუ ეს არის ლოგიკა. და გარდა ამისა, კორექტულად რომ იმუშაოს ვოლიუმებმა, საჭიროა ასეთი რამის გაწერა compose-შიც volumes და რა დავარქვი ჩვენს volumes, უღარ აი my data, აი ეს ის სახით გავსაზღვროთ. ახლა სხვათა შორის სიასა ჯერო არ არის მე როგორც ვიცი ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ესე იგი მაქვს ეს ვოლიუმი, მე შემიძლია მიმას გავაკეთო, შემიძლია ნალის გავუწერო, აი ესეთი სახით რომ დეფალტად ნალიშობა, შემიძლია არაფერი არ მივაწერო. თავარია აქ ვოლიუმებში განსაზღვრო რა საცავები მაქვს მოკლედ რო ვთქვათ ჩემი პროექტისთვის და აგერ მეორე ვოლიუმიც, როგორ ორწერტილით. აი ესეთი სტრუქტურა არის, მოკლედ რომ ვთქვა, აქ ვუთითებთ რა ვოლიუმები, რა საცავებია გამოყენებული ჩვენს შემთხვევაში. აი ცალკე გამოტანით. აა პრინციპში სულ ეს არის, თქვენ წარმოიდგინეთ, თუ ახლა მე გავუშვებ ამას და მიმედია ყველაფერი სწორად გავწერე, ჩამოიწერება MariaDB დაინსტალირდება, ჩამოიწერება WordPress-ი დაინსტალირდება და ერთმანეთთან დაკონექტდება და გავიყვან საინსტალაციო გვერდზე. მოდით ნახოთ, იმუშავებს თუ არა ყველაფერი ეს. აგერ არის GitBase გამოვიყენებ. ან შეგიძლიათ ტერმინალიც გამოიყენოთ პრინციპში, ვინაიდან იმაში ვართ Visual Studio Code-ში, ხო მოდით ტერმინალი გამოვიყენოთ აგერ პირდაპირ. ბარემ ეგრევე პროექტის საკხალდეში გადამსვამს, ხო? მასში მხოლოდ ერთი ფაილია compose.yaml, ასეც შეიძლება დავარქვათ compose ფაილებს. და უშვებთ docker compose პირდაპირ app. გავუშვათ, დაიწყო ჩამოწერა და ნახოთ როგორ
როგორ იმუშავებს. ესე იგი, მე ლოკალურად როგორც მახსოვს, მაქვს უკვე ეს იმიჯები MariaDB-ის და WordPress-ის. ორ შემთხვევაში created შექმნა მიამატა თან თავისი ნუმერაცია, ეს უკვე დამოკიდებლად გააკეთა დოკერმა. ჩვენთვის ახლა საინტერესოა, როგორ მუშაობს ეს. ეს ახლა გაშვებულია, ესე იგი, აქტიურ რეჟიმშია, თუ მე შევალ მაგალითად local host-ზე browser-ს გავხსნი, local host-ზე და პორტი 8080. უნდა აი მივიღო WordPress-ის საინსტალაციო page-ი. პირველი page, რომელიც აი ვისაც გიმუშავეთ WordPress-თან, ალბათ იცით რაც არის საუბარი. ვისაც არა, ეს არის მოკლედ საინსტალაციო პირველი ნაბიჯი. სადაც უთითებთ ენას უკვე WordPress-ის ინსტალაცია მიდის. აქ site title, მაგალითად my site, თქვათ, ან my test site, თქვათ, test site, site-ის სახელი, username-ი, admin-ი იყოს, თქვათ, აქ პაროლი რამე მარტივს დავადებ. აი ესეც ხო, ცუდია ესეთი პაროლები, მაგრამ ნუ ჩვენთვის საკმარისია. test.com თქვათ, რაღაც ხო, სატესტო მეილი, რომელიც რეალურ პროექტზე, რა თქმა უნდა, რეალური უნდა იყოს. და კიდევ, ანუ პაროლზე მეჩხუბება, როგორც ჩანს მაინც, მაშინ მოდით რაღაცა დავწერ ისე. my super password 123, აი ეს. იყოს ეს. ესეც სუსტი პაროლია სიმართლე რომ ითქვას, მაგრამ არ არის პრობლემა. ყოველ შემთხვევაში ახლა ვაჭერ install WordPress, დაინსტალირდა WordPress-ი მზათარი და პრინციპში მე შემიძლია შევიდე ჩემს CMS-ში, კონტენტის მართვის სისტემაში, WordPress-ში. ესე იგი, admin-ი მქონდა და my super password password 123, აი ესე იყო მგონი. my super password 123. ნახოთ. შევედი შიგნით, ჩვეულებრივ ხედავთ თქვენ WordPress-ის შიდა გარემო, სადაც პოსტები შეგიძლიათ დაწეროთ და ასე შემდეგ, ხო, შეგიძლიათ ფონი შეცვალოთ და ასე შემდეგ. თვითონ საიტი გამოიყურება შემდეგნაირად, აი WordPress-ში აი აქ თუ დავწკაპავთ. ვაღილაკით, აი ესე, ნუ, ჯერჯერობით არაფერი არ არის, იმიტომ ცარიელია, ხო? სუფთა ფურცლიდან ავაწყოთ ის, მაგრამ ნუ თქვენ ხელშია ყო ამის მართვა ყველაფერი, ვინც WordPress-თან მუშაობს, ვინც ერგვევა მაშინ. არანაირი პრობლემა არ იქნება. activate გავაკეთოთ მაგალითად test თემა. გავააქტიურე სხვა თემა და აი რაღაცა თემა შემიცვალა ბლოგზე, ანუ საიტზე. საბოლოო ჯამში ჩვენ რა მივიღეთ? ჩვენ მივიღეთ ერთი ფაილის, compose ფაილის გამოყენებით მთელი ამ სტრუქტურის ავტომატიზაცია, WordPress-ის ბლოგის, ესე იგი აწყობა და გადავაპირდით ბაზას WordPress-ი, დავაკონექტეთ ბაზასთან, გააკონტროლეთ რომ სწორი მნიშვნელობები იყოს, ხო? გადაბისოს, გააკონტროლეთ როგორ დაუკავშირდით თვითონ ბაზის სერვის ჰოსტს, ასე ვთქვათ, და სრულფასოვანი CMS-ი, კონტენტის მართვის სისტემა ავაწყოთ, ხო? მერე უკვე გება დეველოპერების და კონტენტ მენეჯერების ჯერი შეავსებენ მას და იმუშავებენ მასთან. თუმცა თუ დააკვირდით, აქ ცალკე არანაირი ახლა არც PHP-ს, არც ნუ მითუმეტეს Python-ის ფაილების გაწერა, Docker ფაილის გაწერა არ დამჭირვებია. პირდაპირ compose-ით გავაკეთე ყველაფერი ეს. გარდა ამისა, მე მინდა გაჩვენოთ აი ეს საცავები, ხო, აი სად არის, ხო, my WordPress data, ხო? ეს საცავები, სხვა შორის თავიდან მე ვეძებდი ამას და საკმაოდ რთული იყო ამის პოვნა. მე ჩაგდებთ links GitHub-ზე ვიპოვე. სწორი მისართი Windows-ია საუბარი, აი ესეთი ის არის, ესე იგი, buffy. დავწკაპე და აი აქ ხედავთ WordPress, აი my WordPress data, ეს არის ბაზის საკხალდე, ბაზის ვოლიუმი. აქ ერ არის, ამაზეა საუბარი. my db data, ეს პროექტის სახელი წინ, ხო? აი აქ ერ არის my db data და ეს არის WordPress-ის საკხალდე. შეგვიძლია თუ შევალ დავინახავთ ამ WordPress-ის სკრიპტებს, ვინც ვისაც უმუშავია იცის, რაც საუბარი. ნუ, ეს ჩაგელინკავთ მე ამ puff-საც და პრინციპში ასე მარტივად შეიძლება compose ფაილი ყველაფრის განსაზღვრა და ერთ ფაილში ავტომატიზაცია ამ ყველაფრის. საბოლოო ჯამში მე თუ მინდა გავთიშო ეს, შემიძლია compose down გავაკეთო. კიდევ ერთი მომენტი, რაც უნდა გესმოდეთ აქ, აი თუ დააკვირდებით, ხო, აი ვოლიუმს
მაგალითად ხო კონტეინერებში ესე იგი კონტეინერი გაშვებულია აი ესე კომპოზით აქ ორი კონტეინერია ორი ეს არის ერთს აქ ღია 80-80-ზე პორტი მეორეს ბაზას შიდა პორტია ღია რო WordPress-ის სერვისი რა რამენაირად დაუკავშირდეს ტრაფიკმა იმოძრაოს ბაზისკენ ხო ეს შეკრულია ყველაფერი WordPress პროექტში ასე ვთქვათ ეს ასე გამოიყურება თუ დესკტოპში და დესკტოპში და აი ვოლიუმებში ვხედავთ ამ საცავებს მოდით ეხლა გავაჩერებ მე ამას კიდე ერთ ტერმინალს აქ კიდე ერთ ტერმინალს აქ გავხსნი docker compose down და რა უნდა გესმოდეთ ესე იგი როდესაც ვაკეთებ docker compose down ის ვოლიუმებს არ შლის ვოლიუმებს არ შლის შესაბამისად გაჩვენებთ ახლავე გაჩერდა ეს ყველაფერი ანუ მე თუ გადავალ აი აქ და ვეცდები ამის დარეფრეშებას რა თქმა უნდა უკვე არაფერი არ გამცემს პასუხს არაფერი არ არის მაგრამ თუ გადმოვალ იგივე docker desktop-ში ნახავთ რომ კონტეინერები აღარ არის გაშვებული სამაგიეროდ ვოლიუმები შენარჩუნებულია ეს რას ნიშნავს ეს ნიშნავს იმას როდესაც მე თავიდან გავუშვებ აი აქაც გაჩერდა ხო თავიდან გავუშვებ ამ ყველაფერს compose up დავაკეთოთ გაშვებულია მოვალ ისევ იგივე ბრაუზერში და დავარეფრეშებ ხედავთ რომ ცვლილებები შენახულია ანუ მივხვდეთ იმისა რომ კონტეინერები გაჩერდა ამოიშალა და ასე შემდეგ data ანუ setting-ები შევინარჩუნე ვოლიუმების სახით აი ამას ხედავთ თქვენ ახლავე ახლა ხო ანუ ეს ვოლიუმების დამსახურება შესაბამისად აი აქ მოდით გამოვიდეთ იგივე admin username-ი ახლა ხო თავიდან ხო არ ვაინსტალირებ არა და სადღაც უნდა შემენახა ეს რომ დავაინსტალირე ასეთი user-ი მაქვს ასეთი პაროლი მაქვს ასეთი თემა მაქვს აი ზუსტად ვოლიუმებმა დამეკვა my super password 123 ესე იყო და აი შევედი ჩვეულებრივად მოკლედ გავაკეთე. მოდით ესეც გავაჩეროთ. ახლა პრინციპში მე მგონი იდეა უნდა იყოს გასაგები თქვენთვის down გავთიშეთ. შეგახსენებთ რომ კონტეინერები ამოიშლება, გაჩერდება მოკლედ რომ ვთქვათ. ხოლო ვოლიუმები დარჩება. ვოლიუმები თუ არ გააწყობთ, მაშინ მონიშნავთ ჩვეულებრივ delete-ს გააკეთებთ და მოკლედ ეს ცვლილებები ყველაფერი ამოიშლება. პრინციპში სულ ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, როგორ შეიძლება მარტივად compose ინსტრუმენტის დახმარებით აწყობა WordPress ბლოგის თავისი მონაცემთა ბაზით. შემდეგში კიდევ მოდით ვნახოთ მაგალითი, აი სიტყვაზე კიდე პოპულარულია Django-ს მაგვარი ფრეიმვორკები, Python-ის მხარეს, ხო? WordPress-ი PHP-ის სცენაზე, ხო? და Python-ს აქვს თავისი ფრეიმვორკი, პოპულარული Django და აი იქაც არის მსგავსი მომენტები, არის რაღაც ნიუანსები, ნახოთ მაგასაც და ეს უკვე შემდეგ აკვეთებში განვიხილოთ. მადლობთ ყურადღებისთვის.